სიცოცხლე სიცარიელიდან იბადება. როცა ერთი შეხედვით არაფრის მთქმელ, სტატიურ, თეთრ ზედაპირს ვუმზერ, უსასრულობის განცდა მეუფლება, სადაც ფორმები იდეებს, იდეები კი ფორმებს წარმოშობენ. ჩემი ინტერესის სფერო მომავლის სამყაროს აღქმასა და სიცოცხლის პირველ წყაროს ძიების ეგზისტენციალურ პროცესებს უკავშირდება. მედუზა ჩემს შემოქმედებით თავგადასავალში თანამგზავრია, რომელიც მხოლოდ წარმოსახვითა დაჰქმადია. ის ჩანს, მაგრამ მას ვერ ვხედავ. ხატვისას პირიქითა, ვხედავ, მაგრამ არ ჩანს. ჩემთვის მიტოვებული, ადამიანებისგან დაცარიელებული შენობები წარსული სანარეკლია აწმყოს გარეშე, რომელიც მხოლოდ ისტორიას ინახავს. ორიათასოცი წელი კედლის მხატვრობით დაიწყო. ასოციო, ასე ქვია სასტუმრო მონოგრაფში შექმნილ ნამუშევარ მონოგრაფიას, რომელიც აბსტრაქტული და სიურეალისტური ფორმებით მაგიურ ფაზლს გავს, რომლისგანაც მრავალი სურათის აწყობა შეიძლება. აღქმა წარმოდგენა ადამიანებში არაერთგვაროვან მოგონებებს აღწრავს და ინტუიციურად მიემართება ასოციაციათა მწკრივებისკენ. გამოსახულებით მოგრულ შეგრძნებებს გაყოლილი ადამიანი კი თავად ხდება ავტორი. მე ვხატავ არა იმას, რასაც ვხედავ, არამედ იმისთვის, რომ დავინახო.